რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იქნება დემოკრატია და მოქალაქეობა, საგანი, რომელიც უმაღლეს სასწავლებლებში ისწავლება, რა არის ამ კურსის მთავარი მიზანი და როგორია სტუდენტთა ჩართულობა სამოქალაქო სექტორის განვითარების პროცესში. ეს იქნება გადაცემის მთავარი თემა. დღეს ასევე გადაცემის მსვლელობისას ჩვენ შევეხებით გამოცდების თემასაც. საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ 2 ივლისს იწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები და გადაცემის ბოლოს ჩვენ გველოდება ჩართვა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრიდან. სატელეფონო ხაზზე იქნება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი მაია მიმინოშვილი. წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, ლელა ჯავახიშვილს, საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის სამოქალაქო და ამომრჩეველთა განათლების ოფიცერს, ასევე ჩვენი გადაცემის 2 სტუმარს, სტუდენტებს, თემურ ბეჟანიძეს, სამოქალაქო აქტივიზმის კვლევის ცენტრის წარმომადგენელს და მარიამ გულიაშვილს, სტუდენტს ასევე, რაც ძალიან სასიხარულოა, სამოქალაქო აქტივიზმის კვლევის ცენტრის წარმომადგენელს ასევე. ქალბატონ ლელა, დავიწყოთ სულ თავიდან და მივაწოდოთ ჩვენ მსმენელს ინფორმაცია, რას გულისხმობს ეს კურსი და რატომ გაჩნდა იდეა, რომ ყოფილიყო აი ამ საგნის სწავლება უმაღლეს სასწავლებლებში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებთ და იმით ეს კურსი, სამოქალაქო განათლების საუნივერსიტეტო კურსი IFS-ის ინიციატივით შეიქმნა. IFS-ი გახლავთ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია, საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდი, რომელიც გლობალური ორგანიზაცია, მოღვაწეობს საქართველოში 1995 წლიდან და ნამუშევარი აქვს მსოფლიოს 155 ქვეყანაში. ჩვენი ამოცანებია ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნებისა და დემოკრატიული პოლიტიკური პროცესების განვითარების ხელშეწყობა, სხვა მიმართულებით. პროექტი, რომელიც ამჯერად ხორციელდება, ეს არის მრავალასპექტიანი, მათ შორის არის სამოქალაქო განათლების საუნივერსიტეტო კურსის სწავლების ხელშეწყობა და ხარისხის უზრუნველყოფა. შესაბამისად, დავიწყეთ 2010 წლიდან. დიახ. მას მერე, რაც USAID-მა შეისწავლა, რომ უნივერსიტეტებში არის სწავლება სამოქალაქო განათლების კურსი და იყო საჭიროება, რომ შექმნილიყო მსგავსი კურსი. IFS-ის ინიციატივით სწორედ მოხდა ამ კურსის შექმნა, ქართველი და ამერიკელი უცხოელი, ასე სხვა ქვეყნის უცხოელი ექსპერტების მიერ და კურსი ითვალისწინებს ახალგაზრდების სამოქალაქო კომპეტენციების ამახლებას და განვითარებას. მოგეხსენებათ 2011 წლიდან პარტნიორი უნივერსიტეტების რაოდენობა იყო ძალიან ცოტა, იყო სულ 6 უნივერსიტეტი, სადაც ისწავლებოდა სამოქალაქო განათლების კურსი. დღეს უკვე 30-ია მათი რაოდენობა და ყავს პარტნიორთა შორის ისეთი სპეციალიზირებული სასწავლებლები, როგორიცაა თქვა საზღვაო აკადემია ბათუმში, გორში თავდაცვის აკადემია, თქვა ზურაბ-ჟვანიას სახელობის ადმინისტრირების სკოლა და ასე შემდეგ. მოვიცავთ სრულიად რეგიონულ უნივერსიტეტებს და ძირითად უნივერსიტეტებს, რომლებიც თბილისშია. იზრდება ინტერესი ამ საგნის მიმართ, ანუ ვითარება 2010 წლიდან 2018 წლამდე საგნობლად შეიცვალა დამოკიდებულებებიც, აი თუ გაიზარდა ვთქვათ მოთხოვნა ამ მიმართულებით და თქვენ აღნიშნეთ, რომ 155 ქვეყანაში მოღვაწეობს თქვენი ორგანიზაცია საქმიანობს, როგორი არის აი ამ ქვეყნების გამოცდილებაც? თვითონ აუცილებლად აღნიშნავ იმას, რომ ჩვენი ორგანიზაციის სლოგანიც ასეთია, ეს არის ინგლისურად Global Expertise, Local Solutions, Sustainable Democracy, რაც ნიშნავს, რომ ეს არის გლობალური ექსპერტიზა, ადგილობრივად მიღებული გადაწყვეტილებები უდრის
მდგრად დემოკრატიას. ანუ შესაბამისად მსგავსი ფორმალური თუ არაფორმალური ხასიათის სამოქალაქო განათლების კურსები სხვა ქვეყანაში იყო იმპლემენტირებული, მაგრამ ჩვენი გახლავთ სრულად ინოვაციური და ჩვენი პარტნიორებიც, ასე ვთქვათ, არიან ყველა ეს ავტორიზებული უმაღლესი სასწავლებელი, რომელმაც გამოთქვა მზაობა შესთავაზოს ეს კურსი თავიანთ სტუდენტებს. რიცხვი, რა თქმა უნდა, პარტნიორების გაზრდილია, როგორც გითხარით 6-დან 30-მდე დღეს, ასევე გაზრდილია სტუდენტთა რაოდენობა. სტუდენტებს რაც შეეხება, ანუ კურსდამთავრებულები უკვე ტრადიციად იქცა, აკეთებენ თავიანთ გამოცდილების გაზიარებას. მათთვის, ვინც აპირებს რომ აიჩიოს ეს კურსი და ყოველთვის მათი დამოკიდებულება არის დადებითი, იმიტომ რომ ეს კურსი არ არის მხოლოდ სალექციო ხასიათის, არ არის მხოლოდ თეორიული, ინტერაქტიული ხასიათის არის და გარდა ლექციების არის სავარჯიშოები, დებატები, სიმულაციები, თქვათ ფილმების და კლიპების განხილვა და უკეთ ამაზე დებატებიც ხდება ხოლმე. ეს ყველაფერი ძალიან სიახლე იყო დასაწყისში თავისთავად, დღემდე ძალიან აქტუალურია და გარდა მისა კურსი ითვალისწინებს იმას, რომ ერთი სემესტრის განმავლობაში სტუდენტთა ჯგუფები შეიმუშავებენ გარკვეულ კვლევით პრობლემურ საკითხებს, იკვლევენ მას სხვადასხვა პერსპექტივიდან, თქვათ, კანონმდებლობიდან, ადამიანის უფლებების პერსპექტივიდან, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პერსპექტივიდან და ასე შემდეგ და იმ თეორიულ ცოდნას რეალურად პრაქტიკულად აი ამ პროექტებში ახორციელებენ. გასაგებია მივმართოთ სტუდენტებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი გამოცდილება. თქვენი მოსაზრებით, თქვენი გადაწყვეტილების საფუძველი რა გახდა რომ დავიწყოთ, რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, ეს ხო ერთ-ერთი არჩევითი საგანი და თქვენ გადაწყვეტეთ რომ ეს საგანი შეგესწავლათ. რა საინტერესო გამოცდილება მიიღეთ, თქვათ, რა შეიცვალა თვითონ ცნობიერებაში, იმიტომ რომ დემოკრატიული საზოგადოების მთავარი მიღწევა არის სამოქალაქო საზოგადოება და სამოქალაქო საზოგადოების მთავარი მიღწევა არის განათლება. მარიამ, დავიწყოთ თქვენით და შემდეგ თემოთ შემოგვიერთდება. მოგესალმებით. კურსით დაინტერესება ჩემ შემთხვევაში გამოიწვია ინფორმაციამ ზოგადად, რომელსაც ვფლობდი ამ კურსის მიმდინარეობის შესახებ. ამასთან კურსთან ერთად საკმაოდ აქტუალური იყო ჩვენს უნივერსიტეტში სტუდენტური, უბრალოდ სამოქალაქო განათლების ჟურნალი სივიკუსი, რომელიც ზუსტად იმ ორგანიზაციის ფარგლებში გამოიცემოდა, რომელიც უძღვება ამ სამოქალაქო განათლების კურსს. ეს არის სამოქალაქო განათლების ლექტორთა ასოციაცია. მე მქონდა უკვე გამოცდილება ამ ჟურნალში სტატიების წერის, შესაბამისად მქონდა სრულყოფილი ინფორმაცია ამ კურსის მიმდინარეობის შესახებ და გადაწყვიტა რომ ეს კურსი გამეარა პირველივე კურსზე. იმიტომ რომ იმაჩნია რომ ეს არის ძალიან კარგი შესავალი იმისთვის რომ შემდგომ საკუთარი მიზნები, საკუთარი სპეციალიზაცია სწორად მიმართო და განავითარო სწორი მიმართულებით. კურსი არ შეიცავს მხოლოდ ზოგად ინფორმაციას იმ დონეზე, რაც დავუშვათ სასკოლო განათლებაში არის მოცემული სამოქალაქო განათლებაში. კურსის თეორიული მასალა ითვალისწინებს საკმაოდ სრულყოფილ ინფორმაციას სახელმწიფოს პოლიტიკის, პოლიტიკური იდეოლოგიების, რეჟიმების, ასევე დემოკრატიის თანამედროვე ტენდენციების შესახებ, რაც მაგალითად ასეთი ღრმა ფორმით არ არის მოცემული სასკოლო განათლებაში. ამიტომ აი განსაკუთრებით სოციალურ მეცნიერებათა სფეროში მოღვაწე სტუდენტებს აუცილებლად სჭირდებათ ასეთი ტიპის თეორიული შესავალი, ჩემი აზრით, შემდგომში საკუთარი პროფესიის სპეციალიზაციისთვის. კურსის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია ჩემი აზრით უნივერსიტეტში არის ის, რომ თანამედროვე ქართული აკადემიები დაცლილი არის ხოლმე პრაქტიკული საქმიანობისგან. ჩვენ თითქმის არ გვიწევს შეხება პრაქტიკულად მუშაობასთან, policy paper-ებზე, მაგალითად კვლევით დოკუმენტებზე. არ გვეძლევა ამის საშუალება სხვა დანარჩენი ფორმალური აკადემიური კურსების ფარგლებში. ამიტომ ეს კურსი იყო საინტერესო გამოცდილება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ რეალურად მოგვეცა საშუალება პირველად გაგვეკეთებინა მინი კვლევა რაღაც საკითხის შესახებ
ვინახებ, ჩვენ შეგვესწავლა სახალხო დამცველის ანგარიშები, ქონდა შეხება ასევე საკანონმდებლო ჩარჩოს მიმოხილვასთან და საბოლოო ჯამში ეს პროექტები არა მხოლოდ დებს რაღაცა კონკრეტულ პრაქტიკულ შედეგებს, არამედ შენ გაძლევს რაღაც მნიშვნელოვან თეორიულ ცოდნას და გამოცდილებას. რაც შეეხება კონკრეტულად იმ პროექტს, რომელზეც მე ვიმუშავე, ეს ეხებოდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვას თბილისში. იმ პერიოდში იყო 2014 წელს საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენდა საჯარო სივრცეების ნაკლებობა და დღემდე არის რა თქმა უნდა ეს პრობლემა, თუმცა იმ დროს განსაკუთრებით აქტუალური იყო, იმიტომ რომ ჰაერის დაბინძურების დონეც საკმაოდ სულ შედეგებს აჩვენებდა იმ წლის მონაცემებით და ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის გაქრობის ტენდენციები შეინიშნებოდა ქალაქში. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ იმ დროს გვეშველა ყველაზე კრიტიკული ადგილისთვის ეს იყო ფარნავაზის სკვერი აულაბარში და ჩვენი მთლიანი პროექტი იყო მიმართული ამ სკვერის გადასარჩენად მიმართულ ადვოკატირებაზე, რის შედეგადაც სკვერი გადარჩა, დღეს საჯარო სივრცეს წარმოადგენს მოსახლეობისთვის და მგონია, რომ ამ პროექტმა საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგი გამოიღო არა მარტო ჩვენთვის, არამედ ზოგადად საზოგადოებისთვის. თემო პრაქტიკულ გამოცდილებაზე საუბრობდა მარიამი, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, მაგრამ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, აი თქვენ კონკრეტულად რა პრაქტიკული გამოცდილება შეიძინეთ და როგორ შეძელით რომ შემდეგ აი ეს გამოცდილება თქვენ საქმიანობაში აგესახათ? მარიამა ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანა. კი, მესალმებით, ერთი რაც მინდა მარიამის ნათქვამს დავამატო ძალიან მოკლედ არის რომ ეს კურსი არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ სოციალური მეცნიერებების სტუდენტებისთვის საჭირო. იმდენად ზოგადი თემატიკა არის ამ კურსში და ის თემატიკა, რომელიც საჭიროა თუნდაც დემოკრატიულ საზოგადოებაში ნებისმიერ მოქალაქისთვის. ვფიქრობ, რომ ეს კურსი გაცილებით უფრო სავალდებულო ხასიათს უნდა იღებდეს, თუნდაც ჰუმანიტარულ, ეკონომიკურ ფაკულტეტზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩემს პრაქტიკულ ასე ვთქვათ მუშაობას პროექტს, ეს შეეხებოდა ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციას საუნივერსიტეტო სივრცეში. თუმცა ეს პრობლემა ჩვენ ასე არ შესწავლა არ მოგვიხდენია პრობლემის, იმიტომ რომ პრობლემა თვითონ ადგილზევე ჩანდა ჩვენ სალექციო კურსებზე. ჩვენთან სწავლობენ ეგრეთ წოდებული 4+1 პროგრამით შემოსული სტუდენტები, რომლებიც ერთი წელი ქართულ ენას სწავლობენ და შემდეგ ბაკალავრიატზე აბარებენ და ჩვენ ხედავდით, რომ მათ არ ქონდათ კომუნიკაცია ჩვენთან, ხედავდით, რომ ვერ ეწეოდნენ იმ მასალებს, ვერ იგებდნენ ქართულად ადეკვატურად იმ ინფორმაციას და ვერც ანალიზებდნენ მას. შესაბამისად, ვიფიქრეთ, რომ უფრო მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი თანადგომით რაღაც ერთობლივად გაგვეკეთებინა ასე ვთქვათ ერთობლივი პროექტი, რომელიც ერთი მხრივ დავეხმარებოდით ამ სტუდენტებს თუნდაც მიმდინარე კურსების უფრო ადეკვატურად და მარტივად გაგებაში და მეორე მხრივ გვინდოდა რომ აი ამ თემებზე როგორც იყო დაუშვათ დემოკრატია, სამოქალაქო საზოგადოება, გენდერული თანასწორობა და ასე შემდეგ უფრო მეტი ასე ვთქვათ თეორიული ცოდნა მიგვეწოდებინა, ოღონდ უფრო გამარტივებული სახით. შესაბამისად ჩვენი პროექტი მოიცავდა ძირითადად საჯარო სალექციო კურსებს, რომელიც იყო ამ თემების უფრო მეტად ფილოსოფიურ ასპექტებზე ორიენტირებული და ეგრეთ პირობითად საუბრები ფილოსოფიაზე. და ჩვენ მაქსიმალურად შევძელით, რომ იმ წელს, ვინც ჩვენთან ერთად გადიოდა იმ კურსს უნივერსიტეტში იყვნენ ასეთი სტუდენტები, მაქსიმალურად ინკლუზირება მომხდარიყო ამ სტუდენტების ამ სივრცეში და მაქსიმალურად დავხმარეთ, რომ უფრო მარტივად და გასაგებად მიიღოთ ბევრი ტიპის ინფორმაცია, რაც ჩვენ მარტივად ვიღებდით და გვქონდა ამის საშუალება. ძალიან დიდი მადლობა. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ძალიან საინტერესო გადაცემის თემა გვაქვს დემოკრატია და მოქალაქეობა. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს ლელა ჯავახიშვილს, საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის სამოქალაქო და ამომრჩეველთა განათლების ოფიცერს და სტუდენტებს თემურ ბეჟანიძესა და მარიამ გულიაშვილს. ჩვენ საუბრობთ საგანზე, ერთ-ერთ კურსზე, ეს არის დემოკრატია და მოქალაქეობა. კურსის ფარგლებში სტუდენტები ეცნობიან სახელმწიფო და საარჩევნო სისტემებს, ადამიანის უფლებებსა და მათი დაცვის საერთაშორისო და ადგილობრივ მექანიზმებს. ქალბატონ ლელა, თქვენ აღნიშნეთ, რომ 2011 წლიდან დაიწყო ამ კურსის განხორციელება სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში. საინტერესოა თუ განიცდის ეს კურსი ცვლილებებს და როგორ ხდება კურსის განახლება. მოგახსენებთ, შესაბამისად სამოქალაქო განათლების კურსი სრულიად ახალ და მიმდინარე მოვლენებს ეყრდნობა. შესაბამისად, ის სახელმწიფო, რომელიც 2011 წელს გამოიცა, გადახალისდა, განახლდა
და სამუშაო ვერსიამ გაიარა პილოტირება 4 უნივერსიტეტში, ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტებში. IFS-ი ძალიან ფრთხილად ეკიდება ყველა იმ შენიშვნას, რომელიც გამოთქვეს ლექტორებმა და სტუდენტებმა, რომლებიც იყვნენ ჩართული პილოტირების პროცესში, ჩატარებული იქნა ფოკუს ჯგუფები და სტუდენტების გარდა ლექტორებმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ სახელმწიფოს დახვეწაში. შესაბამისად წიგნი, რომელიც გამოიცა 2017 წელს, მოიცავს ყველა იმ უკანასკნელ განვითარებულ მოვლენებს საქართველოში და მსოფლიოში, რომლებიც თემატურად, რა თქმა უნდა, გაშლილია სახელმწიფოში. შესაბამისად სახელმწიფოს თავიდანვე ჰქონდა მასწავლებლის წიგნი, სტუდენტის წიგნი, შესაბამისად განახლდა მთლიანი სახელმწიფოების კომპლექტი, ასე ვთქვათ და ეს სახელმწიფო დღეისთვის არის ალბათ ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა საქართველოში, რომელიც ყველაზე ახალი შექმნილია და ახლად განვითარებულ მოვლენებს ემყარება. გარდა ამისა, წიგნის პრიორიტეტი ის არის, რომ თეორიის გარდა მასში არის кейსები, ანუ ის ამბები, რომლებიც თემატურად არის გადანაწილებული და მათი პროცენტი არის 15%-ზე მეტი, ანუ სადღაც 300 გვერდიან სახელმწიფოში სულ 40 ასეთი ამბავი მოთხრობი, რომელიც ძალიან უმარტივებს ახალგაზრდებს გაგებას აი იმ კონკრეტული ადამიანის უფლებების, თქვათ, დარღვევის ფაქტების, რომლებიც საქართველოში მოხდა, ან ძალიან გახმაურებული ფაქტებია მსოფლიო მასშტაბით. მე დავამატებ იმასაც, რომ აქ ითქვა სამოქალაქო განათლების კურსი, ზოგ უნივერსიტეტში არის სავალდებულო, ზოგან არჩევითი. მაგალითად, ჯიპაში ეს პირველ კურსზე ბაკალავრებს სავალდებულო კურსი აქვთ და მე როდესაც მათთან ურთიერთობ, ვამჩნევ დიდ ცვლილებებს, რომელიც მათში ხდება, ანუ უფრო თამამები ხდებიან, უფრო ერკვევიან საერთოდ რა ხდება ქვეყანაში, ვის რა უფლებები აქვს, ვის რა პასუხისგებლობები აქვს, თვითონ სად არიან როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ხო, მოქალაქეები და როდესაც ამ ყველაფერს თეორიულად იგებენ და პრაქტიკულად ახორციელებენ პროექტების სახით, თქვენ არიც ვერ წარმოიდგენთ ალბათ რამდენად შედეგზე ორიენტირებას სწავლობენ, ანუ ის რომ პროექტს აქვს თავისი მიზანი და ეს მიზანი უნდა იყოს აუცილებლად მიღწევადი თავიდანვე არჩეული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რაღაც გლობალურ საკითხებს ვერ შეისწავლიან 6 თვის განმავლობაში, 1 სემესტრის განმავლობაში და მათ იციან, რომ რაც უფრო დააკონკრეტებენ მიზანს, მით უფრო გავლენ შედეგზე და ამ პროექტებში მათ ქულა ეწერებათ. მაგრამ ამ კურსის კიდევ ერთი პლუსი ის არის, რომ პროექტებს გარდა რომლების კურსის განმავლობაში ახორციელებენ სტუდენტები, ისინი აგრძელებენ მუშაობას და სხვა პროექტებსაც იკვლევენ და ქმნიან არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ძალიან მრავალმხრივ მუშაობენ. ერთ-ერთი მაგალითი თუნდაც არის აქ წარმოდგენილი სტუდენტების მიერ დაარსებული ორგანიზაცია, კიდევ ერთ-ერთ ორგანიზაციას, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი მოყვა უნივერსიტეტში სტუდენტთა ჯგუფმა, ჩვენი კურსის სტუდენტებმა, თავიდან ჩაწერეს ჩვენი სახელმწიფოს აუდიო ვერსია. აუდიო ვერსიას მოყვა ის ფაქტი, რომ მათ უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან ინიციირება გააკეთეს იმის, რომ რატომაც არ გავხსნათ კუთხე საბიბლიოთეკო უსინათლოებისთვის, როდესაც ასეთი სტუდენტები ყავს. ეს იყო პირველი პრეცედენტი საქართველოში, როდესაც ბიბლიოთეკაში გაიხსნა კუთხე უსინათლოებისთვის და იქ პირველი სახელმწიფო, რომელიც დაიდო, იყო ჩვენი დემოკრატიის მოქალაქეობას აუდიო ვერსია, რომელიც შემდგომ IFS-მა გამოსცა და თან დაურთა აუდიო დისკი. ანუ ამ პროექტმა კიდევ გავლენა იქონია იმაზე, რომ ჩამოყალიბდა არასამთავრობო ორგანიზაცია ამავე ახალგაზრდობის და მათი თანამოაზრეების მიერ მოიპოვეს გრანტი ღია საზოგადოებიდან და აი ამ კუთხისთვის მოხდა შეძენა ძალიან ძვირადღირებული ტექნიკის, კომპიუტერული პროგრამების, სპეციალური უსინათლოებისთვის, სკანერის, პრინტერის. დღეს ეს ბიბლიოთეკა ფუნქციონირებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში.
ქალბატონ ლელა, კიდევ ერთი კითხვა და მე მინდა ისევ სტუდენტების გამოცდილების შესახებ ვისაუბროთ. თქვენ თქვით, რომ 2017 წელს შევიდა მთელი რიგი საკითხები, განახდა სახელმწიფო. ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული მაგალითის დასახელებას არ გთხოვთ, მაგრამ კონკრეტულად რაზე გამახვილდა უფრო მეტად ყურადღება 2017 წელს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი წლები იყო, ხო, 2011-დან 2017 წლამდე. რაზე გაკეთდა მთავარი აქცენტები ამჯერად? კი ბატონო, სახელმწიფო მოიცავს 4 მნიშვნელოვან თავს. ეს არის მართვა გამგეობა და საზოგადოება, პირველი თავი, გახლავთ ადამიანის უფლებები, მეორე თავი, მესამე თავი სამოქალაქო საზოგადოება, მეოთხე მოქალაქეთა თანამონაწილეობა. ანუ ამ 4-ვე თავში შევიდა მნიშვნელოვანი ცვლილებები, რადგან ქვეყანაში მიმდინარეობდა საკმაოდ ბევრი სოციალურ-პოლიტიკური მოვლენა. მათ შორის საარჩევნო კუთხით რაც შევიდა ცვლილება, იცით რომ სისტემა იცვლება, ხო? არჩევის და ამ სახელმწიფოში არის სრულიად 2000 ახალი 2017 წელს, როდესაც სექტემბერში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ გარდა ჩატარდეს არჩევნები საპარლამენტო პარტიული სიებით. ანუ აი ამ ცვლილებებიდან გამომდინარე, როდის რა უნდა ჩატარდეს, როგორ უნდა ჩატარდეს, ადამიანის უფლებებიდან თავიდან გამომდინარე კიდევ კონკრეტულად ის ფაქტი, რომ აი თქვათ რომელი უფლების დარღვევა მოხდა არ აქვს მნიშვნელობა რომელი ხელისუფლების მიერ, აი ამ ფაქტმა რა გავლენა იქონია შემდგომში და რა მოვლენები განვითარდა აქედან გამომდინარე, აი ეს ყველაფერი იმდენად უწყობს ხელს სტუდენტების მზაობას იმისთვის, რომ იგრძნო, რომ მათ აი ამ ცვლილებების მონაწილეები, ისინი ამ ცვლილებების მონაწილეები არ არიან მხოლოდ, მათ შეუძლიათ გავლენა იქონიონ, ჩაერთონ და ანუ მონაწილეონ ქვეყნის მართვაში, როგორც ეს ყველა ჯამთელ დემოკრატიულ ქვეყანაში ხდება. ანუ ეს სახელმწიფო შემიძლია თქვა, მოკლედ არის მოდელი ჯამთელი დემოკრატიული სახელმწიფოსი, ვინ რას უნდა აკეთებდეს, როგორ უნდა აკეთებდეს, როგორ უნდა თანამშრომლობდნენ. ეს არ არის მხოლოდ პროტესტები, რომელიც თქვა საზოგადოებას პერიოდულად აქვს ხოლმე სხვა განვითარების მოვლენის გამო, რაც ძალიან ჩვეულებრივი მოვლენაა სხვა ქვეყნებშიც. ეს არის თანამშრომლობა უშუალოდ გადაწყვეტილებების მიმღებთან, ჩართულ მხარეებთან. სწორედ ამას სწავლობენ სტუდენტები ამ პროექტში, როდესაც ახორციელებენ, რადგან აი ეს ეფექტური კომუნიკაცია, ის დამარწმუნებელი კომუნიკაცია და იმ მხარეების ჩართულობა შედეგს იძლევა ისეც, რომ ის კვლევის საკითხი, რომელიც პრობლემურია, რეალურად იჭრება. თემა ძალიან მნიშვნელოვან ასპექტზე ისაუბრა ქალბატონმა ლელამ და მინდა ყურადღება გამამახვილო მოქალაქეთა თანამონაწილეობაზე. ჩვენი საზოგადოების ერთგვარი პრობლემა შეიძლება იყოს, რომ განზევდგებით რაღაცა პრობლემების გარშემო და ვფიქრობთ, რომ ეს ჩვენ არ გვეხება, თუმცა რეალურად არის საკითხები, სადაც ნებისმიერი მოქალაქე უნდა ჩაერთოს და როგორც აღნიშნეთ, ჩვენ შეგვიძლია მართლა ერთმა ადამიანმაც შეუძლია შეცვალოს რეალობა. მოქალაქეობის თანამონაწილეობის აი საუკეთესო მაგალითის შესახებ, თქვათ, ჩვენ ვისაუბრეთ პროექტებზე, ამ კურსის ერთ-ერთი მიზანი იყო სტუდენტებისთვისაც სტუდენტების ხელშეწყობა იმისთვის, რომ შემდგომში მათ გაეგრძელებინათ საქმიანობა. თქვენ განახორციელეთ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი აი ამის შესახებაც რომ გვიამბოთ. კი, თავიდან ერთი რაც მინდა თქვა, ამ კურსს, ანუ ეს თეორიული ნაწილი რაც აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საფუძველია იმისთვის, რომ პრაქტიკაში შემდეგ აი თუნდაც სამოქალაქო აქტივისტში ჩაერთო და მიხვდე, რომ ანუ სად არის შენი ადგილი და რა უნდა გააკეთო. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ნებისმიერმა მოქალაქემ უნდა იცოდეს. ეს არის ინფორმაცია და ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს კურსი უნდა იყოს არა მხოლოდ სოციალურ მეცნიერებათა მიმართულებაზე, არამედ აბსოლუტურად ყველა მიმართულებაზე საუნივერსიტეტო დაწესებულებებში. ერთი რაც ჩვენი მაგალითით მინდა თქვა, არის ანუ უშუალოდ აი ამ კურსის შემდეგ და არა მხოლოდ ამ კურსის შემდეგ, დაახლოებით უკვე 3 წელია, რაც უნივერსიტეტში ჩვენ ჩავერთეთ არაერთ სამოქალაქო ანუ აქტივისტურ გაერთიანებებში თუ ჯგუფებში. ანუ კარგად გავაცნობიერეთ ის პრობლემები, თუ რაც დღეს ჩვენ საზოგადოებას აქვს და საერთოდ ანუ საით უნდა წავიდეთ, ანუ ეს კითხვები არის, რომელიც დავსვით ჩვენ თავთან და სწორედ ამიტომ მივხვდით, რომ ანუ რა მიმართულებითაც უფრო იყო პრობლემები, ზუსტად იმაზე უნდა ამოგვეღო ხმა.
თემა. შემდეგ ანუ ამ სამოქალაქო აქტივიზმის გამოცდილება მოხდა ის რომ ანუ კარგი აქტივიზმი და აუცილებელია, თუმცა მნიშვნელოვანია ისიც რომ პრაქტიკაში ანუ უფრო ხელშესახები შედეგები დავდოთ და სწორედ ამიტომ ჩვენ გვქონდა ანუ დაუშვათ აი ამ კურსის ფარგლებში გვქონდა ის გამოცდილება რომ თუნდაც დონორებთან ურთიერთობის ან ფანდრაიზინგის ან და ასე სხვადასხვა მიმართულებით ადმინისტრირების და ასე შემდეგ და გადავწყვეტეთ რომ ამ ყველაფერს უფრო ანუ ლეგალისტური ფორმალური სახე მიგვეცა. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივიზმის კვლევის ცენტრი რომელიც ანუ ერთი მხრივ დაფუძნებულია იმ დაუშვათ საზოგადოებაში მიმდინარე სოციალური, პოლიტიკური თუ ეკონომიკური პროცესების ასეთ კრიტიკულ რეფლექსიაზე და გააზრებაზე და მეორე მხრივ აი ამ დაუშვათ სამოქალაქო აქტივიზმის აკადემიურად შესწავლაზე, მის გაუმჯობესებაზე და ასეთ ხელშეწყობაზე ამ მთელი პროცესების. ამ კურსის ფარგლებში მიღებული გამოცდილება დაგვეხმარა იმაში, რომ ანუ პროექტი სწორად დაგვეწერა, სწორად მიგვეწოდებინა დონორისთვის და ჩვენ ან დაახლოებით უკვე 1 წელია რაც საქმიანობთ და ამ 1 წლის მანძილზე მოვახერხეთ არაერთი დონორის დაინტერესება ჩვენი საქმიანობით, განსაკუთრებით დაუშვათ ღია საზოგადოება საქართველოს, ფრედრიხ ებერტის ფონდის და ასე შემდეგ. ჩვენ ძირითადი მიმართულება, მაინც სამი ძირითადი მიმართულება გვაქვს, რასაც ვმუშაობთ. ერთი ეს არის ფემინისტური სპექტრის გაძლიერება, თუნდაც აკადემიური კუთხით, სხვადასხვა ცოდნების თუ თარგმანების თვალსაზრისით და ამავდროულად თვითონ აქტივიზმის ფორმების უფრო გაუმჯობესებაში. მეორე მიმართულება გვაქვს აკადემიებში, ასე ვთქვათ, ნაკლებად ყურადსაღები, ანუ თემების გააქტიურებაში, აი მაგალითად, ანუ ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ძალიან მოკლედ თემო, ძალიან საინტერესო არის, მაგრამ ძალიან მოკლედ მარიამთანაც ერთი ანუ მეორე არის ესე იგი ცოდნების აქტუალიზება, რაც აკადემიებში ნაკლებად არის ორიენტირებული და მესამე მიმართულება არის უკვე ანუ თორშოთ არსებული ვითარების ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური პროცესების კრიტიკული მიმოხილვა და ხელშეწყობა ამ მხრივ ძალიან საინტერესოა მარიამ, ეს შეიცავს შემეცნების კომპონენტსაც და თქვენ არაერთი მნიშვნელოვანი დაბიჯი გადადგით ამ მიმართულებითაც. აი თუნდაც ეს ამ ახალი გამოცემის შესახებაც რომ თქვათ, რამდენიმე სიტყვა და შემდეგ სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ და იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ არაერთხელ შევხვდებით ამ სტუდიაში და ვისაუბრებთ თქვენ სამომავალ გეგმებსა და მიზნებზე. როგორც თემამ აღნიშნა, ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მთავარი ფოკუსი არის მუშაობა აკადემიურ დაწესებულებებში, როგორც სასკოლო განათლების, ასევე საუნივერსიტეტო განათლების დონეზე და ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ ჩვენი კვლევითი საქმიანობით ხელი შევუწყოთ სამოქალაქო აქტივიზმისთვის აკადემიური ბექგრაუნდის გაუმჯობესებას ქვეყანაში. სწორედ ამის მაგალითი არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი ადგილობრივი დემოკრატიის კვლევა 1918-21 წლებში. ეს პროექტი მიეძღვნა საქართველოს პირველი რესპუბლიკის იუბილეს 100 წლის იუბილეს და აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ მოვამზადეთ პუბლიკაცია, რომელშიც თავიდან ბოლომდე არის გადმოცემული თითქმის საქართველოს რეგიონების ცხოვრება 1918-21 წლებში. ამაში არის მოცემული ორიგინალური სტატიები და ანალიტიკური პუბლიკაციები, რომლებიც შრომის, კულტურის, განათლების და სხვადასხვა საკითხების მიხედვით არის კლასიფიცირებული. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევისწავლეთ ყველა პერიოდული გამოცემა, რომელიც გამოდიოდა 1918-21 წლებში. საუბარი არის დაახლოებით 3500 ერთეულზე პერიოდული გამოცემისა. ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი პროექტი არის. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ დღეს ჩვენმა სტუმრებმა და იმედი გვაქვს, როგორც უკვე აღნიშნე, მომავალში თქვენ შევძლებთ თქვენ სამომავლო გეგმებზე და კონკრეტულ კარგ საუკეთესო მაგალითებზე საუბართ. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.